ჯონის სახით არის წარმოდგენილია ეს სურათები. ამავე დროს ეს ძალიან ღრმაც და თან მართლა ბევრი დიდი დიაპაზონი არის დროით, რომელიც გაჩვენებდა როგორ ვითარდებოდა ეს ხალხი ზუსტად. ამიტომ არ შეიძლება რომ არ განვითაროთ ნიკოლოზ ბარათაშვილის სიტყვები. შვენიერება ნათელია ზეთით მოსული, რომლის ნაპდება ყოველი გწნობა, გული და სული. ალბათ ხალხისაგან შეგეამოს ძალიან თამამად მოგო. სრულად განსხვავდება, ეს ჩვენი ქართული ხალხისაგან სრულად განსხვავდება თავისი ხელწერით, თავისი ხედვით. წარმოდგენილი ასე სრულყოფილად და მნიშვნელოვნად მიუთითებს ლაშას დიდ დიაპაზონს. რა ხასიათებს ლაშას შემოქმედებას? პირველ რიგში ძალიან თერაპიულია, აი ვისაც აწუხებს ოდნავ დეპრესია, რაღაც მაგვარი ესე უხასიათობა, თუ არ შეხვედრა, აი ლაშას ნამუშევრებთან, აუცილებლად გაკრება. სიხარულია. ძალიან დიდი რაღაცა მიწევდა კარგოს ისანას, რომ აი ეს ამდენი ხნის დამალვაზე დაკრობები ერთად შეგვარა. აი თუ რამე თერაპია სიმშვიდეს,
მხარობასა სიმშვიდე იყო ჩვენ ქვეყანაში, რომ ბევრი მხატვრობს და ბევრი მუშაობს ხელოვნებაში. ამაზე ვისურვებთ. დიდი მადლობა. კალიგრაფია არის ძალიან შემადგენელი და მხატვრობა ძალიან მნიშვნელოვანი. ისევ როგორც ხაწერაში, ასევე მხატვრობა შუა საუკუნეების ხატვრობაში და ძალიან მინდა რომ აი ეს რაღაცნაირად დავხვდეთ და ამ თემას კალიგრაფია.